მოკავა და რას ნიშნავს ტერმინი კვირიკაშვილის ეფექტი? ეს იქნება ჩვენი პირველი შეკითხვა იმ ორგანიზაციის წარმომადგენელთან, რომელმაც ეს ტერმინი მოიგონა. ისეთი აღმასრულებელი დირექტორი ერიკ ლივნია ჩვენთან ბიზნეს კონტაქტზე. Mr. Livni, thank you for being with us and taking our questions. აქ ყოფნისათვის საკითხებზე პასუხის გაცემისათვის პირველ რიგში Peltzman's effect, for example, but სმენია Peltzmanis ეფექტზე და რა არის კვირიკაშვილის ეფექტი და როგორ განსაზღვრა თქვენ მას? ეს არ არის რაღაც მეცნიერული განსაზღვრა კვირიკაშვილის ეფექტის ყოველ კვარტალურად ჩვენ ვხვდებით ბიზნეს საზოგადოებას საქართველოში იმისათვის რომ გავეცნოთ თუ როგორ ფუნქციონირებენ ისინი დღეს და რაც მოელიან ისინი მომავლისაგან ვინაიდან ჩვენ ამას რეგულარულად ვატარებთ ჩვენ ხედავთ ტრენდს დროის განმავლობაში მაგრამ ჩვენ დავინახეთ მონაცემთა ბაზაში რომ უკანასკნელ კვარტალში ჩვენ მონაცემის შეგვიძლია თებერვალში მას შემდეგ 2 თვის შემდეგ რაც ბატონი კვირიკაშვილი იყო არჩეული პრემიერ-მინისტრი იყო ძალიან დიდი გაუმჯობესება არა მარტო დაუშვათ დღევანდელ სიტუაციაზე არამედ მოლოდინზე ანუ ბიზნეს მოლოდინი გაუმჯობესდა მათი გაყიდვის ექსპორტის სეგმენტებში ფასების სეგმენტებში და ისინი მოლოდინში არიან რომ უკეთეს მდგომარეობაში იქნებიან მომავალში და რას ვატყობინებს ეს მონაცემები როგორც პრემიერ-მინისტრი ბატონ კვირიკაშვილზე ეს არ არის მეცნიერება როგორც მე ვთქვი ეს არის ჩვენი ინტერპრეტაცია უშუალოდ მას შემდეგ რაც ეკონომიკის ძირითადი არ შეცვლილა 2015 წლის ბოლო კვარტალისა და 2016 წლის პირველი კვარტალიდან ჩვენ ვიაზრებთ ამას როგორც ნდობის გაზრდას ბიზნეს სექტორისა პრემიერ-მინისტრისათვის ეს მნიშვნელოვანი არის მას შესაძაც საქმე ეხება დიდ ბიზნესებს. ნუ საშუალო და დიდ ბიზნესებს ისინი არიან ვინც რომელიც უფრო მეტ სარგებლს ნახავს უახლოესი ინიციატივებისაგან. I think it's very easy to in fact to interpret. There are several reasons. ადვილი არის ამის მოთარგმნა და სწორად გაგება. პირველი ის რომ დიდ ბიზნესს კარგი წვდომა აქვს უშუალოდ პრემიერ-მინისტრსა და მთავრობასთან და მე თვითონ ვარ წევრი საინვესტიციო კომიტეტისა რომელიც ევრობანკის ევროპის რეკონსტრუქციის ბანკის მიერ არის ორგანიზებული შედის ყველა ბიზნეს ასოციაცია და პრემიერ-მინისტრი თვითონ და ჩვენ გვაქვს ეს დისკუსია წვდომა უშუალოდ პრემიერ-მინისტრთან something that was lucky ისეთი რამ არის რაც წინა მის წინამორბედთან არ ხდებოდა and that is why და რა თქმა უნდა მცირე ბიზნეს წარმომადგენლები არ არიან ამ კომიტეტში და ამიტომაც მე ვფიქრობ რომ დიდი მასშტაბური ბიზნესები უფრო მეტ სარგებელს ნახავენ ამ რეფორმებისაგან isn't in the immediate future უახლოესი მომავალში ასევე ამას ზეგავლენა ექნება იმ ბიზნესებს რომელსაც უკვე აქვს მოგება ანუ საერთო ჯამში ჩვენ ლაპარაკობთ დიდ ბიზნესებს ანუ ბიზნესები რომლებიც ახორციელებენ ინვესტიციებს ამ გადასახედად თქვენ რატომ ხედავთ რატომ მის რეკომენდაცია ბიზნესებმა რომ შეეჩერებინა ამ მოგების გადასახადის რეფორმა შეგიძლიათ გითხრათ შეგვიძლია თქვენი არგუმენტი წაგვიყვანოთ ჩვენ რატომ არის ეს ასე სწორი ნაბიჯი არ ამგონია ეს დიდი რებუსი იყოს ძალიან ბევრმა ბიზნესმა გასცა ამ კითხვას პასუხი და პასუხი საკმაოდ ნათელი არის თუ კი თქვენ გაატარებთ რეფორმას ფინანსური წლის შუაში ანუ გეგმა იყო რომ შემოეშოვეთ 2015 წლის ივლისში ანუ ეს იმისკენ მიგვანიშნებდა რომ ნოემბრისათვის მეკონა წარადგინათ ფინანსური ანგარიშები ანუ ამ წელს უკვე მოგიწევდათ მუშაობა იმ ყველა ფინანსურ ანგარიშებთან რომელიც შეესაბამებოდა ახალ სისტემას ანუ თქვენ ფიქრობთ რომ დიდი ბიზნესებს არ აქვს შესაბამისი ექსპერტიზა არა ეს არ არის ექსპერტიზის ნაკლებობა ეს უბრალოდ ხელს შეუშლის იმ რუტინას რომელიც უკვე ჩამოყალიბებული ამ ბიზნესებში ჩვენ ყველას გვაქვს ეს მთავრობასაც
რამთვისაც აქვს, რა თქმა უნდა, ხო? ეს არ არის ისეთი რამ, რაც უბრალოდ დაგეგმილი იყო. მათი ხედვიდან ეს 6 თვით გადადება ამ დაუშვათ დიდ შედეგს მისცემს. და გარკვეულმა ბიზნესებმა განაცხადეს კიდევაც რომ ურჩევნიათ რომ მთავრობამ შეამციროს ფისკალური ზეგავლენა. რა თქმა უნდა, მთავრობამ მნიშვნელოვანია როგორც საჯარო ასე ვთქვათ პროდუქტის მოსამარაგებლად აუცილებლად უნდა გადარებული იქნეს საგზაო ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება. წლის ბოლოს დაუშვათ მაგრამ განაცხადონ აი ჩვენ კარგად ვერ შევასრულეთ დაუშვათ ერთი ტიპის სამუშაო რატომ არ შემოხვალთ თქვენი წილით ამ სეგმენტში. ამიტომ ბიზნესებს урჩევნიათ რომ გადაიხადონ გადასახადი და შემდგომ უკვე ეს მოხმარდეს სხვა გეგმებს. როგორ გონიათ კვირიკაშვილის ეფექტს ექნება თუ არა ეკონომიკურ ზრდაზე ზეგავლენა, რადგანაც მან განუცხადა CNN Money-ს 2016 წლისათვის საქართველოს ეკონომიკა 3%-ზე მეტად გაიზრდება, მაგრამ ჩვენ ახლა IMF-ის პროგნოზებს უყურებს რომ მხოლოდ 2.5% იქნება. ჩვენი ICT-ის პროგნოზი ასევე 3% არის, ჩვენ ასე რომ ვემთხვევით კვირიკაშვილის მოლოდინებს. ყველა მონაცემები, რომელიც ჩვენ ვიხილეთ, გვიჩვენებს იმას, რომ უარესი უკვე ჩვენს უკან არის. ანუ საქართველოს გადალახა ეს ცუდი პერიოდი და ჩვენ აქედან უკვე შეგვიძლია დავინახოთ გაუმჯობესება როგორც ექსპორტის თვალსაზრისით, ასევე საქართველოში წარმოების თვალსაზრისით, ასევე საქართველოში ინვესტიციების მოზიდვისათვის. თუ კი ჩვენ შევძლებთ და მოახერხებთ იმას, რომ ეკონომიკა გაიზარდოს წლევანდელ წელს, 2015 ყველაზე რთული იყო მე მგონი 2008 წლების შემდეგ, თუ კი ჩვენ მოახერხეთ ზრდა 2015 წელს, რა თქმა უნდა მომავალი უფრო მეტად თავდაჩერებულად შეგვიძლია მოვისაზროთ. არის თუ ეს საკმარისი? რა თქმა უნდა არა. საქართველოს ეკონომიკა უნდა გაიზარდოს 5-6%, თუ კი ჩვენ გვინდა რომ დავეციოთ, ვიყოთ ევროპაში ასე რომ ვთქვათ, მაგრამ ჩვენ უნდა გქონდეს ასე ვთქვათ თავშეკავება, ჩვენ უნდა შევხედოთ ამას გლობალური გარემოდან. ჩვენ კვლავ სუსტები ვართ. ჩვენ ვაჭრობთ ისეთ ქვეყნებთან, რომელიც მოექცა ისეთი დაბალი ნავთობის ასე ვთქვათ დაბალი ნავთობის ფასის ზეგავლენის ქვეშ. და რატომ არ შეიძლება რომ დაიქნას ეს პრობლემები შესაძლებლობებში საქართველოს მთავრობის მიერ, ამიტომ აღჭირდება ჩვენ მთავრობა. რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, ჩვენ ამას ვაკეთებთ და ფაქტი, რომ ჩვენ ბიზნეს გარემოს და კლიმატს ვაუმჯობესებთ, თუნდაც ეს ესტონური მოდელი, რომელიც დაუშვათ ასევე გატარებული რეფორმა, სადაც დამატებული ღირებულის გადასახადი გარკვეულ ექსპორტის საქონელზე მოიხსნა, ეს კარგი არის. ამას რო ჭირდება და ამიტომაც პრემიერ-მინისტრს ამიტომაც უნდოდა ამ რეფორმების გატარება 2015 ივლისამდე. თქვენ საკუთარ კვლევებზე საუბრობთ, ბიზნესის ნდობაზე საუბრობთ, ჩვენ კვლევარების ნაშრომებში ვნახეთ. მე აი ეს შედეგები ჩემ წინ ამაგაგებს ზუსტად. ჩვენ ვნახეთ, რომ ეს მოლოდინები არც თუ იმდენად მაღალი არის ინდიის რესპონდენტების ხედვით. თქვენ ეხებით ნომერ პირველ შეკითხვა საქართველოს ეკონომიკისათვის ეს არის ისეთი რამ, რომელიც ხალხს ზოგჯერ არ ესმის. თუ კი შეხედოთ საქართველოს მოქალაქეებს, ხო, 3.5 მილიონი არის ბოლო მონაცემებით. პროცენტული რაოდენობა, ვისაც სამუშაო აქვს, არის საკმაოდ დაბალი, ძალიან დაბალი. ჩვენ გვაქვს 15%, რომელიც დასაქმებულია. იქნება ეს კერძო თუ საჯარო სამსახურში. დანარჩენი არის თვით დასაქმებული. ანუ ეს არის ხალხი, რომელიც რაღაც სოფლად საქართველოში ზის, ზრდის რაღაც გარკვეულ ბოსტნეულს ან დაუშვათ ზრდის პროდუქტებს აწარმოებს. ეს ხალხი 85% საქართველოს მოქალაქეებისა. ეს ხალხი არის ეს ხალხი, რომელიც ყველაზე ბოლო ადგილას იქნება, რომ დადებითი შედეგის მიღების თვალსაზრისით. ამ ხალხს სამუშაო აქვს, რაც ყველაზე ცუდი არის. იმათთვის ძალიან ძნელი
შეუძლებელია სამუშაოს პოვნა, იმიტომ რომ ისეთი ტიპის სამუშაოები იქნება საქართველოში, რომელიც თანამედროვე არის, რომელიც საჭიროებს განათლებას, რომელიც საჭიროებს ენების ცოდნას, ტექნიკურ ცოდნას და ეს არის ის, რომელიც ამ ხალხს არ აქვს. თუ თქვენი კულტურული მიდგომა მაგალითად, რომ კლიენტი ყოველთვის მცდარი არის, არ მგონია, რომ თქვენ მიიღოთ სამსახური დაუშვათ მომსახურების სფეროში. თუ კი თქვენ მუშაობთ მომსახურის სფეროში, უნდა დაიჯეროთ ის, რომ კლიენტი ყოველთვის მართალიას. მე მესმის ეს, რა თქმა უნდა, მაგრამ მთავრობამ უნდა იმუშაოს ამ ხალხთან მიმართებაში და რა დაინახეთ თქვენ, რომ მთავრობამ გააკეთა საამისოდ. ნუ საკითხი რაშია, ეს არის საკმაოდ გრძელვადიანი პროექტი. მოკლევადიანი არის პროფესიული განათლება და რასაც ეხლა აკეთებს მთავრობა და მე საკმაოდ მოხარული ვარ, რომ ამას აკეთებს. თქვენ ფიქრობთ, რომ ეს 4 წელიწადს მეტ დაჭირდება? ამას რამდენიმე წუთში ვიტყვი. პირველი პროფესიული განათლება, პროფესიული უნარჩვევები, ეკონომიკაში შეიძლება უფრო მეტი, ასე ვთქვათ, შემტუხლებები და სხვა ტექნიკური პერსონალი. ანუ მთავრობა მიიღო ახალი სტრატეგია, რომელიც რას გულისხმობს? ჩართოს კერძო სექტორის დიდი და საშუალო საწარმოები, რომ შექმნან ეს პროფესიული განათლების კოლეჯები. აქამდე სახელმწიფო მართავდა თავის საკუთარ საჯარო კოლეჯებს. ნუ ეს საკმაოდ განსხვავებული თემა არის და ეს შეიძლება დისკუსიისაგან იყოს სხვა დროს, მაგრამ ეხლა კვლავ ლაპარაკობს სტრატეგიებზე და როგორ უნდა გატარდეს ისინი. მე არ ვამბობ სტრატეგია. მე ვამბობ ეს უფრო ამ სტრატეგიის გატარებას ეხება. სტრატეგია რამ როდესაც თქვენ ხედავთ scale საბუთების დასტაში. სად დგას დღევანდელი მთავრობა სწორედ ამ გატარების თვალსაზრისით? ამ წუთას გამთავრობა ესაუბრება ძალიან ბევრ ბიზნესებს, მაგალითად საქართველოს რკინიგზა, რომელიც ეხლა პარტნიორობას აყალიბებს ტექნიკურ უნივერსიტეტთან, საკმაოდ კარგი მაგალითია ეს. და სწორედ ისინი ქმნიან ამ პროფესიულ სკოლას, რომელიც თვითონ ისინი მართავენ და იქ ისინი ასწავლიან ხალხს, როგორ უნდა იმუშაონ მათ ტრანსპორტის სისტემაში. ეს თავისთავად შექმნის სამუშაო ადგილებს. და ბიზნეს კონტაქტზე აისეტის აღმასრულებელი დირექტორი, მასთან ერთად საუბრობდით კვირიკაშვილის ეფექტზე. ახლა ჩვენს ეთერში რეკლამის დრო, რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით, დაგველოდით.